ჩემთვის ერთგვარი დასვენება. რაც თავარია, პრინციპი დაიჭირე და გაუშვირო. მომრავდეს ისევ და ისევ ჩვენ ტრებში, წყალსაცავებში, თევზე. და ერთიც დაისვენეთ, რაც მოიეც მეური და თევზის დაჭერაში. ამის მნიშვნელობა არ აქვს, თავარია გიყვანოს თევზი. დამწყებ მეთევზეებს მინდა მოუწოდო, რომ ითევზაონ სპორტულად. რა თქმა უნდა, გაუფრთხილდნენ ბუნებას. სპორტული თევზაობა ჩემთვის არის ჩემი ცხოვრების ნაწილი, არის ჩემი ჰობი, არის აზარტი, არის პირველ რიგში. ითევზავეთ სპორტულად, აუცილებლად, დაიჭირეთ და გაუშვით. სპორტული თევზაობა ჩემთვის არ არის მხოლოდ გამოსვლა და შეჯიბრი ვინმეს. სპორტული თევზაობა ჩემთვის არის ერთგვარი განტვირთვა და რაც სპორტულ თევზჭერას შეეხება, ხო, ან დაჭერილი თევზის უკან გაშვება.